მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემ გვერდზე. თქვენი მყოფებით ნევილის ტაროლოგიურ გვერდზე. მაშასადამე ჯგუფში გავაკეთე აქტივობა სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით და ყველაზე აქტიური თემა და მოთხოვნადი რომელიც იქნებოდა ამ თემასთან დაკავშირებით თქვი რომ ჩავწერდი ვიდეოს. ყველაზე აქტიური თემა იყო ცხოვრებისეულ რა ეტაპს გავდივარ ახლა. მაშასადამე დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლის თემაც იქნება ამ თემასთან დაკავშირებით. თხოვნა იქნება მათ ვისაც მოწონებული არ გაქვთ ჩემი YouTube არხი, Facebook-ის გვერდი, შეგიძლიათ გადმობრძანდეთ, მოიწონოთ, გამოიწეროთ არხი, რაც მეტი აქტიურობა იქნება თქვენგან, უფრო მეტი, ასე ვთქვათ, სტიმული იქნება ჩემთვის, რომ გავაგრძელო ის საქმიანობა და შემოგთავაზოთ საინტერესო ვიდეოები იმას, რასაც ვაკეთებ აქამდე. მაშასადამე დღეს ჩვენ გვექნება ვარიანტების რაოდენობა, როგორც ყოველთვის 3 ვარიანტი, 3 სიტუაცია გვექნება, 3 სინდიფიკატორი ერთგვარად და ვნახოთ თითოეულ მათგანზე, ასე ვთქვათ, რა ცხოვრებისეულ ეტაპს გადიან ახლა ამ მომენტისათვის და დამატებით თემის გაშლასაც გავაკეთებ. მაქსიმალურად ეცადეთ, რომ იყოთ მობილიზირებული, ჩართოთ თქვენი ინტუიცია, თქვენი მგრძნობელუნარიანობა და შესაბამისად ისე აირჩიოთ თქვენთვის სასურველი ვარიანტი. მაშასადამე პირველი ვარიანტისთვის ცხოვრებისეულ რა სიტუაციას გადის ახლა, რა ეტაპს გადის, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. შეხედეთ კარტებს, დაფიქრდით, აირჩიეთ თქვენთვის სასურველი ვარიანტი, რომელთანაც უფრო მეტად იგრძნობთ, ასე ვთქვათ, კავშირს, იმას აირჩიეთ შესაბამისად. მათ ვინც ვერ მოასწარით არჩევა, შეგიძლიათ დააპაუზოთ ვიდეო, მაშასადამე პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი, მესამე ვარიანტი. მე უკვე დავიწყებ პირველი ვარიანტით არსებული სიტუაციით, ამ ვარიანტებს გვერდზე გავწევ და ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის ცხოვრებისეულ რა ეტაპს გადის პირველი ვარიანტის წარმომადგენელი. ესე იგი, ცხოვრებისეულად პირველი ვარიანტის წარმომადგენლები გადიხართ ასე ვთქვათ პერიოდს, როდესაც მატერიალურსა და სულიერებას შორის გიწევთ არჩევანის გაკეთება. ანუ აქამდე უფრო მეტად შეიძლება იყავით ორიენტირებული მატერიალურ საკითხებთან დაკავშირებით, ყველაფერს აწყობდით მატერიალური კუთხით, პირობითად ვიტყვის ყველასთვის გასაგები სიტუაცია რო იყოს, ვიღაცა შეიძლება უფრო მეტად სდომებოდა, რომ პირობითად სახლის შეძენა, მანქანა, ცხოვრებისეული სტატუსი, ფინანსები, ყოველდღიური შემოსავალი, კარიერა და ეს ყველაფერი რაც უნდა რომ მოეწყო, ამაზე უფრო მეტად იყო ორიენტირებული ეს ადამიანი. მაგრამ გავიდა პერიოდი, ანუ ამ ძალიან ცოტა ხნის უკან პირობითად რო თქვათ და თქვენ უკვე მიხვდით, რომ ეს ყველაფერი მატერიალურ ჯაზეც იყავით ორიენტირებული და რაც გინდოდათ, რომ ცხოვრებისეულად გეკლდათ და არ გქონდათ, მიხვდით, რომ ეს ყველაფერი არის მეორე და მესამე ხარისხოვანი. უფრო მეტად გადაერთეთ სულიერი ფასეულობების კუთხით და როდესაც ამას მიხვდით და რომ დაფიქრდით, თავადაც გაანალიზეთ, რომ სულიერების კუთხით ყველაფერი მაინც და მაინც დალაგებულ მდგომარეობაში არ აქვს პირველი ვარიანტის წარმომადგენლებს. აქ არის გადათამაშება სიტუაციისა ცხოვრებისეული ეტაპის, რომ ანუ არჩევანის გაკეთება მატერიალურსა და სულიერი კავშირის შორის. სულიერი კუთხით თქვენ ბევრი რამე გაკლიათ. პირობითად ვიტყვი, აი შეხედულებები, მცდარი შეხედულებები შეიძლებოდა რომ აქამდე ადამიანებთან მიმართულებაში გქონოდათ. რაღაცას ისე არღებულობდით, როგორც რეალურად საჭირო იყო. ანუ სულიერების კუთხით გადიხართ, ეხლა ამ კუთხით ხართ წასული, მთლიანად მობილიზირებული და გადართული რომ სულიერების კუთხით რაიმე თქვენ თავს შეძინოთ, რაღაც ახალი შეიმეცნოთ. მოდი უფრო გავშალოთ სიტუაცია პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის და დამატებით გავშალოთ ინფორმაცია, რა ცხოვრებისეულ ეტაპს გადის პირველი ვარიანტი. ეს ყველაფერი რაც სინდიფიკატორის სიტუაციით გვაჩვენა პირველ ვარიანტზე, ანალოგიურად არის აქ. ახლა თქვენ ხართ უფრო მეტად მობილიზირებული თქვენ განწყობაზე.
თქვენ ასე ვთქვათ სულიერი სიმშვიდის მოპოვებაზე. ძალიან გადაღლილი ხართ ყოველდღიურობით და ძალიან ასე ვთქვათ შეღონებული იმ სიტუაციებით, რა თქვენ ცხოვრებაში ხდებოდა. თითქოს ერთი შეხედვით აქტიურ ცხოვრებას ეწევით, ყველაფერს აკეთებთ ისე, როგორც საჭირო უნდა იყოს, საზოგადოებაში გამოჩენილი ადამიანის სტატუსით შეიძლება სარგებლობდეთ, მუდმივად გქონდეთ ადამიანებთან ურთიერთობა, მაგრამ ამის ფონზე მაინც საკუთარ თავთან, როდესაც მატორშევით, ხვდებით, რომ საერთოდ მარტო ხართ რეალურად ამ ხელა სამყაროში. რაღაც ესეთი დეპრესიული, მელანქოლური სიტუაცია არის პირველი ვარიანტის შემთხვევაში. რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის, რომ ჩვენი სიტუაცია ეს ცხოვრებისეული მიმართულება შეიცვალოს უკეთესობისკენ? ხო, ალბათ ყველას გაგიჩნდებათ ეს კითხვა. რა უნდა გავაკეთოთ და პირველ რიგში საკუთარ თავზე მუშაობა. უნდა ჩამოაყალიბოთ თქვენი ცხოვრებისეული მიზნები, ის რაც გინდათ, რომ ცხოვრებისეულად მოიპოვოთ პირობითად, ხო? რაღაც შენაფიქრი გააქვთ და იცით, რომ რთული იქნება პირობითად ამის ჩანაფიქრის განხორციელება. ხო, არ უნდა დანებდეთ. რაღაცა კონკრეტულ სიტუაციაში არ იცით, არ გქონიათ ამისი გამოცდილება, უნდა გარისკოთ, უნდა გადადგათ ნაბიჯი. თქვენი პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის სიტუაციას მიჩვენებს ესეთი, რომ უნდა შეხვიდეთ მოსწავლის სტატუსის მდგომარეობაში. ამაში რას გულისხმობ? ის რაც აქამდე არ გაგიცდიათ ცხოვრებისეულად და რაც არ გაგიკეთებიათ, კარგის კუთხით უნდა სცადოთ. თქვენი თავი ახალ რამეში უნდა იპოვოთ, ახალი მიმართულებით უნდა წახვიდეთ. დრო არის უკვე რომ გამოიღვიძოთ და ეს რაღაც შაკეტილი მდგომარეობები, რაც გქონდა ცხოვრებისეული სტატუსობრივი მდგომარეობები, ეს ყველაფერი შეცვალოთ. როდესაც თქვენ ამას დაიწყებთ უკვე და საკუთარ თავში განახორციელებთ ცხოვრებისეულ ტრანსფორმაციებს, ეს ყველაფერი უკეთესობისკენ წავა. თქვენ თუ ისევ იგივე წრეზე იქნებით, ერთ და იგივე ადგილას გაჩერებული, ერთ და იგივე სიტუაციას არაფერს არ გააკეთებთ, დამინჯერეთ, რომ ცხოვრება იმდენად ასე ვთქვათ დარტყმებს მოგაყენებთ იქამდე, სანამ რაღაცას თქვენ ცხოვრებაში არ შეცვლით და თქვენ თავში რაღაც ახალს არ დაინახავთ პირობითად, რომ თქვათ, ხვდებით? ასევე შეიძლება იყოს მატერიალური კუთხით. თუ ერთ ადგილას დიდი ხანია უკვე გაჭედილი ხართ სამსახურის კუთხით, ხო? ან რაღაც ცხოვრებისეული სიტუაციის კუთხით და არაფერს არ აკეთებთ იმისთვის, რომ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ შეცვალოს. იქამდე იქნება ეს პრობლემური სიტუაციები და იქამდე გექნებათ ეს რთული პერიოდები ცხოვრებისეულად, სანამ მიმართულებას არ შეცვლით, სანამ უშუალოდ სამსახურს არ შეიცვლით. რო იცი, რომ რაღაცა არ გამოგდის, ან კარიერის კუთხით, ან სამსახურის კუთხით, მატერიალურ გულისხმობ, უნდა ადგე და ის უნდა შეცვალო მიმართულება. წადი სხვაგან. ვიღაცისთვის შეიძლება გადათამაშდეს საზღვარგარეთის გზაც, ან უშუალოდ შორგზაზე წასვლა, სადაც ახალი სამსახური და ახალი განვითარება იქნება ცხოვრებისეული. ანუ პირველი ვარიანტის შემთხვევაში შემიძლიათ ამამა თქვა, რომ ცხოვრებისეული საკითხები სანამ არ იქნება შეცვლილი ძირფესვიანად და სვანაირი ხედვით არ მიუდგება და სხვანაირი სიტუაციების განხორციელებას არ დაიწყებს, იქამდე ცხოვრებისეულად, როგორც იტყვიან ხოლმე, სამყარო მუდმივად შეაჯანჭყარებს იქამდე, სანამ არ გამოიღვიძებს და არ მივა იმ დასკვნამდე, რომ ცხოვრების სტილი და მიმართულება უნდა შეცვალოს და დამატებით სამყაროს განრჩევა ამ სიტუაციასთან დაკავშირებით სამყარო რას ურჩევს. კი ბატონო, ის ყველაფერი, რაც თქვი ანალოგიურად ამოვიდა აქაც ინფორმაცია. სამყაროს განრჩევაში ამოგვიდათ ესეთი რაღაც, არ დაიღალე მუდმივად სხვისი პრობლემების თრევით. ისეთი პრობლემებზე შეჭრება, რაც რეალურად არ გჭირდება. და უბრალოდ შენ თვითონვე იგდებ პრობლემურ სიტუაციებში თავს, შენ თვითონვე ქმნი ჰიპერბოლებს შენ გარშემო და მსხვერპლი თვითონვე ხარ საკუთარი თავის, შენივე ჩაკეტილობის. შეგიძლია რომ ეს ყველაფერი დაამთავრო და მოხსნა. იმოქმედე, გზები წინ გეხსნება. ყველაფერი წინ გაქვს, ყველაფერი შენ ხელში არის. ნუ ხარ ჩაკეტილი მდგომარეობაში. შენ თუ მუდმივად ესე გააგრძელებ ყოფნას, სხვერპლის როში ყოფნას, ჩათვალე რომ შენ ცხოვრებისეულად არაფერი განვითარება არ გექნება. ასეთი იყო პირველ ვარიანტზე მოწოდებული ინფორმაცია, ვფიქრობ საინტერესო და ბევრი რამის მომცველი იყო პირობითად. დამიწერეთ კომენტარებში პირველი ვარიანტის წარმომადგენლება, რამდენად რეზონირდა თქვენთან არსებული სიტუაცია, რამდენად ახლოს იყო. მე კი უკვე გადავდივარ მეორე ვარიანტის წარმომადგენლებზე, მოგესალმებით მეორე ვარიანტის წარმომადგენლებო და ნახოთ მეორე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის რა სიტუაცია იქნება და რა მდგომარეობა არის. მაშასადამ მეორე ვარიანტის სიტუაცია ცხოვრებისეულად რა ეტაპს გადის. ცხოვრებისეულად გადის სტაბილური სიტუაციის ჩამონგრევის ეტაპს შეიძლება ითქვას. ეს ყოველდღიურობა მეორე ვარიანტის წარმომადგენლებს ძალიან ასე ვთქვათ მობეზრებული აქვს და დამღლელი სიტუაცია აქვს. ვიღაცას თუ შეიძლება გადათამაშდეს ესეთი რაღაცაც, რომ ცხოვრებისეულად ძალიან დიდი გამოცდილება ჰქონდეს და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ
სიტუაციური ცვლილებები გქონდეს განცდილი. აი ეს მომენტში ყველაფერი დალაგებული არის, სტაბილური არის, მაგრამ მეორე მომენტში შეიძლება ყველაფერი თავზე დაეყაროს და თავდაყირა დაუდგეს ცხოვრება. აი ესეთი ადამიანების კატეგორია უყურეს მეორე ვარიანტის წარმომადგენლებშიც. ამ სიტუაციაში ესეთი რაღაც არის ცხოვრებისეული ეტაპით თუ შევხედათ რა, ასე ვთქვათ, პერიოდს გადიხართ ცხოვრებისეულად და რაღაც შემიძლია აქ თქვა, რომ ეს სტაბილური მდგომარეობა და რაც ერთ ადგილას პირობითად რო ვთქვათ, დამიწებული მდგომარეობაში ხართ და ფესვები გაქვთ გადგმული, სულ მალე ეს მდგომარეობა შეგეცვლებათ. თქვენ ცხოვრებაში შემოდის ახალი რაღაც ენერგიები, ახალი სიტუაციები, რომლებიც საჭირო არის, რომ ამაზე მორგებული გახადოთ. ანუ გულისხმება ის, რომ მოძველებული სტერეოტიპები, რაც გაქვთ ცხოვრებისეულად, მოძველებული შეხედულებები რაღაც საკითხებთან დაკავშირებით, სულ მალე ამ ყველაფრის ჩამონგრევა მოხდება პირობითად და რაც უნდა იყოთ იმისთვის, ანუ უშუალოდ უკვე შეიძლება ეს პროცესი დაწყებული არის, ანუ ახალი სიტუაციების და ახალი, ასე ვთქვათ, მდგომარეობების მიღება და გაშვება უნდა ისწავლოთ. ის რაც რეალურად გჭირდებათ და რეალურად რაც არ გჭირდებათ მეორე ვარიანტის წარმომადგენლებზე. მოდით ემა უფრო მეტად გავშალოთ და ვნახოთ კონკრეტულად რა მიმართულებით ექნება სიახლეები და ცხოვრებისეული ეტაპის რა განვლა ექნება ამ მომენტისთვის ნაჩვენები და რა უნდა გააკეთოს უშუალოდ. მაშასადამე მეორე ვარიანტის წარმომადგენლები ცხოვრებისეულად რა ეტაპს გადიხართ ახლა. საინტერესო არის ორი რაინდი და დედოფალი. მაშასადამე ცხოვრებისეულად რა ეტაპს გადიხართ? ცხოვრებისეულად ამ მომენტისათვის მიჩვენებს ესეთი რაღაცა, რომ ვერ ვიტყვი რომ რაღაც გაჩერებული და დაპაუზებული მდგომარეობაში ხართ. სულ რაღაცას ვცდილობთ, სულ რაღაცა გინდათ რომ გააკეთოთ, რაღაცა წამოიწყოთ. უბრალოდ ის ყველაფერი, რის წამოწყებასაც, რის აქტიურობასაც ანხორციელებთ, ხშირად დაუგეგმავი არის და სპონტანურად უფრო იქცევით. აი ეს როგორი სიტუაცია არის, ცხოვრებისეულ დინებას მისდევთ და დინების საწინააღმდეგოდ არ ცურავთ. გეშინიათ რაღაცას ასე ვთქვათ, ახალის წამოწყების, რაღაცის წინააღმდეგ წასვლა. აქედან გამომდინარე, რომ ვერ ვირისკავთ და რომ ვერ ყალიბდებით, როგორი კუთხით წახვიდეთ, რა ქმედება განახორციელოთ, ხშირად გააქვთ ხოლმე, ასე ვთქვათ, საკუთარ თავში დისკომფორტის მდგომარეობა და გაურკვეველი მდგომარეობები. რეალურად თქვენ ძალიან დიდი პოტენციალის მქონე ადამიანები ხართ, მეორე ვარიანტის წარმომადგენლები, აი თქვენთვის დაბრკოლება რეალურად არ არსებობს, მაგრამ ერთადერთი რაც გინდათ, ანუ რაც ხელს გიშლით, რომ თქვენი ცხოვრება წინ წაწიოთ და რაიმე უკეთესობისკენ შეცვალოს, ეს არის თქვენი შიშები და თქვენი, ასე ვთქვათ, სიზარმაცის მომენტები. ანუ არ გინდათ, რომ რაიმე პირობითად ვიტყვი, რაღაც ახალს, როდესაც ადამიანი იწყებს ხო ცხოვრებისეულად, ყოველთვის არის თავიდან დისკომფორტის მდგომარეობა. სანამ შეეგუები, სანამ რაღაც ახალს ისწავლი. აი ესეთი მდგომარეობაა თქვენ კუთხით. თითქოს ეს მდგომარეობა, რომელშიც იმყოფებით, უკვე შეგუებულ მდგომარეობაში ხართ. ანუ უბრალოდ ფარხმალი გაქვთ ცხოვრებისეულად დაყრელი და აი რაც იქნება რა, ესეთი პრინციპით ხართ. რაც მოსახდენია მოხდება. რეალურად ჩვენ ბედა, ჩვენ იღბას, ჩვენ თვითონვე ვიქმნით ადამიანები, ჩვენივე ბედის წერას ვიქმნით ადამიანები რა როგორ და რანაირად იქნება. აი მსგავსი გამოთქმები, რომ იცი, რაც მოსახდენია მოხდება, აი ესე უნდა მოხდეს. პირობითად რო თქვა, ეს არის თავის მასლების პრინციპი. იმ ადამიანების, რომლებიც არაფერს არ აკეთებენ, თავის ცხოვრება რაღაც უკეთესობისკენ შეცვალოს. რეალურად ამ სიტუაციაში ახლა როგორი სიმძიმის მომენტიც გაქვთ ცხოვრებისეულად და რა პრობლემებიც გაქვთ, ერთადერთი დამნაშავე ხართ თქვენ. თქვენ თვითონვე ხვდებით ამ ყველაფერს და აანალიზებთ, უბრალოდ საკუთარ თავს არ გინდათ რომ გამოუთხდეთ. თქვენვე ჩაიგდეთ საკუთარი თავი ესეთ პრობლემებში. მაგრამ ამ პრობლემებიდან და ამ ბარიერიდან გამოსვლა ჩაკეტილი მდგომარეობიდან თქვენვე შეგიძლიათ. გამოსავალი არის იმაში, რომ საკუთარი შიშები დაძლიოთ. უბრალოდ ერთი წინ გადადგათ ნაბიჯი და მერე ყველაფერი სიტუაცია უკვე ავტომატურად წავა თავისით. ხვდებით როგორი მომენტი არის? ნუ შეგეშინდებათ, ყველაფერი იქნება კარგად, დამატებით ამავიღოთ არკანი და კი, თქვენ თუ სიტყვაზე გარისკავთ და წახვალთ წინ, ნებისმიერი ქმედების კუთხით რაღაც ახალ შემოვიტანთ თქვენ ცხოვრებაში, შემდეგ უკვე როგორც იტყვიან ხოლმე, ვინც არ რისკავსო, ის შამპანურსაც ვერ ვსავსო. ხო, აი ესეთი მდგომარეობა არის აქაც. თქვენ თუ არ გარისკეთ და რაღაც ცხოვრებისეული ცვლილებები არ განახორციელოთ თქვენ ცხოვრებაში, აი აქამდე ვერ მიხვალთ. შეიძლება რაღაც კუთხით არეული სიტუაციაც კი გქონდეთ პირადი ურთიერთობების კუთხით, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მომდინარეობს იქიდან, რომ თქვენ თავში თვითწმენა გაკლიერთ და თქვენ თავში არ ხართ დაწმუნებული და ასე ვთქვათ, გათვითცნობიერებული არ გაქვთ ის ყველაფერი, რაც რეალურად საჭირო არის, რომ ცხოვრებაში გჭირდება და გააკეთოთ.
მოდი დამატებითი ინფორმაცია ვნახოთ მესამე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის. სამყაროსგან რჩევა. სამყაროსგან რჩევაში ამოგდით სწავლების მომენტი. რაღაცა ცხოვრებისეულად რომ არიცით, რომ არა გაქვთ გამოცდილება, ნუ შეგეშინდებათ ახალი დაწყება. ის ყველაფერი, რაც თქვი ანალოგიური რეკომენდაცია მოგცა სამყარომაც. ძალიან მიყვარს ეს დასტა, იმიტომ რომ აი როგორც სიტყვენ ხოლმე პირდაპირ სიტყვის მნიშვნელობით ყველაფერი რეზონირდება ამ დასტის საშუალებით. სწავლის პროცესში უნდა გადახვიდეთ. სწავლის პროცესში ახლა ვიღაცას გაეცინება რა გადროს ჩემი სწავლა. პირდაპირ სწავლას არ გულისხმობ ხალხო. მეორე ვარიანტის წარმომადგენლობა გულისხმობ აქ ცხოვრებისეული გამოცდილებისათვის შეფასების ამაღლებას. რაღაცა ახლის წამოწყებას, რაღაცა ის რაც ცხოვრებისეულად აქამდე არ გაგეკეთებიათ კარგის კუთხით. გარისკეთ იქნება გამოგდით, იქნება თქვენი თავის სხვა რაღაც სიტუაციაში, სხვა რაღაც სფეროში იპოვოთ. ხვდებით რა მომენტი არის აქ? ნუ შეგეშინდებათ იმის რომ რა სიტყვიან სხვები. ნუ ასე ვთქვათ ხალხის განშის საგანი რო არ გახდეთ და ეხლა მსგავსი ისინი აქ მეორე ვარიანტზე უფრო მეტად მიჩვენებს ხალხის ის კატეგორია რომელიც არის ჩაკეტილი საკუთარ თავში და ძალიან ბევრი კომპლექსები აქვს და მუდმივად იმას განიცდის ხალხი რა სიტყვის რა სიტყვიან ჩემზე და ხალხის აზრზე ორიენტირებული ადამიანი არის მეორე ვარიანტის წარმომადგენელი ეს მიდგომები შეცვალეთ სწორედ ჩათვალეთ რომ დაიღუპებით სიტყვის სრული მნიშვნელობით აი ესეთი რაღაც ინფორმაცია მომაწოდა მეორე ვარიანტის წარმომადგენლებზე. ვფიქრობ მეორე ვარიანტისთვისაც საინტერესო სიტუაცია იყო დამიწერეთ კომენტარებში შეფასება რამდენად რეზონირდა თქვენ სიტუაციასთან, რამდენად ახლოს იყო. მე უკვე გადავდივარ მესამე ვარიანტის წარმომადგენლებზე და მესამე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის ნახოთ რა მდგომარეობა არის. ცხოვრებისეულად რა ეტაპს გადის. მოგესალმებით მესამე ვარიანტი. ცხოვრებისეულად რა ეტაპს გადის და აქ უფრო შემოვლენ ის ადამიანები ის კატეგორია, რომელსაც პირადი ცხოვრების კუთხით არეული სიტუაცია აქვს და დაულაგებელი მდგომარეობა აქვს. აქ შეიძლება გადათამაშდეს როგორც ქალისთვის, ისე მამაკაცისთვის გაურკვეველი ოჯახისული სიტუაციები, ვინც ქორწინებაში იმყოფებით თუნდ მართთვის, თუნდაც ისე წამოწყების მდგომარეობაში, ან უშუალოდ ურთიერთობის მდგომარეობაში. ჩიხში შესული ურთიერთობის მდგომარეობას მიჩვენებს, ანუ ცხოვრებისეული ეტაპის კუთხით ურთიერთობების კუთხით არის ჩიხში შესული მდგომარეობა. როდესაც გამოსავალს ვერ ხედავთ, როდესაც უკვე ერთ ადგილას ხართ გაჩერებული და ეს ყველაფერი უკვე ტოქსიკურ მდგომარეობაში გადადის, როდესაც უიმედო რაღაც მდგომარეობა არის, არიცით რა გააკეთოთ, ანუ შენარჩუნებული სტატუსი გაქვთ, მაგრამ კონკრეტული განვითარება არ ჩანს. უფრო მეტად რატოღაც ურთიერთობის კუთხით მოვიდა იმ ინფორმაცია, რომ არეული და ასე ვთქვათ, დაულაგებელი სიტუაცია აქვს ამ ადამიანების კატეგორიას, რომელიც მესამე ვარიანტზე შემოვიდა ურთიერთობების კუთხით. მოდით ამის გახსნა უფრო მეტად გავაკეთოთ. რაიმე რო არ გაგვეპაროს და ვნახოთ. ცხოვრებისეულად რა ეტაპს გადის მესამე ვარიანტის წარმომადგენლები. ასაგებია. კი, რაც თქვი, ცხოვრებისეული დაულაგებელი მდგომარეობა და სიტუაციები ურთიერთობების და ოჯახის კუთხით. აქ გადათამაშება არის ესეთი ინფორმაციის და ესეთი ასე ვთქვათ, განწყობა მოდის, რომ აქ არსებული ადამიანები შეიძლება იმყოფებოდნენ მესამე ვარიანტის წარმომადგენლები რაღაც გაურკვეველ სიტუაციაში სიყვარულის და ურთიერთობის კუთხით. არ გამოვრიცხავ ისეთი სიტუაციაც იყოს, რომ რაღაც სასიყვარულო სამკუთხედშიც კი იმყოფებოდეთ მესამე ვარიანტის წარმომადგენლები. ანუ რეალურად ორი კატეგორია არის აქ. ადამიანი, რომელმაც იცის, რომ არის სასიყვარულო სამკუთხედში, მაგრამ თვალს ხუჭავს, რომ რაღაც იმედი აქვს, რომ თითქოს ყველაფერი თავისით დალაგდება და არის ადამიანების კატეგორია, რომელმაც საერთოდ არ იცის, რომ სასიყვარულო ურთიერთობაში არის, მაგრამ ანუ რაღაც ეჭვების მომენტი შეიძლება ქონდეს, მაგრამ ბოლომდე არ უნდა რომ ამაზე იფიქროს, რომ არ უნდა რომ რაღაც იმით გასწრების მომენტი ქონდეს. აქ არის, მოდი დავამატებით კარტს ამოვიღებ. ხო. აქ არის სიტუაცია, როდესაც ადამიანი არის ილუზიურ მდგომარეობაში.
იმ კუთხით, რომ ყველაფერი აქვს კარგად, რომ ყველაფერი არის დროებითი, რომ ყველაფერი მალე დამთავრდება, უბრალოდ რო არის საჭირო. რეალურად მესამე ვარიანტი, თქვენ თუ არ იმოქმედეთ, არც არაფერი არ დამთავრდება, არც არაფერი განვითარება არ ექნება თქვენ სიტუაციას. უბრალოდ რა სიტუაცია არის, იცით? შეიძლება ყველას არ მოეწონოს ის ყველაფერი, რასაც მე ვიტყვი, მაგრამ აქ არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი არის მოტყუებულ სიტუაციაში. იმედი აქვს, რომ რაღაცა შეიძლება ურთიერთობის კუთხით რაღაცა დაულაგდება, თავისივე ილუზიის დამჯერებელი ადამიანის კატეგორია არის. მოდი ესეთ რაღაც რეკომენდაციას გეტყვით და ესეთ რაღაც რჩევას მოგცემთ ურთიერთობების კუთხით. თუ ხედავთ, რომ ურთიერთობაში რაღაცა დაულაგებელი არის და რაღაც ასე თქვა გაურკვეველი სიტუაცია არის, ხო? იმოქმედე და მიდი იმ დასკვნამდე, რომ ეს ურთიერთობა ამათ გიღებს თუ არ გიღებს. გაერკვიე რეალურად საიდკენ მეყავხარ ამ სიტუაციას. ეს სიტუაცია რა ჩემ ცხოვრებისეულად არის. მართლა გჭირდება ეს სიტუაცია? თუ უბრალოდ შენ გონია რომ ეს სიყვარული არის, რაღაც სტატუსი არის და შეჩვევა და მიჯაჭულობა უფრო არის ვიდრე სიყვარულის კუთხით. რეალურად აქ მიჩვენებს რაღაც ტოქსიკურ მდგომარეობას მესამე ვარიანტის წარმომადგენლებზე. სიტუაცია, როდესაც ადამიანი თავად ვეიტანჯავს თავს, აუტკიარი თავის ატკიების მდგომარეობას მიჩვენებს პირობითად, რო თქვათ. დამატებით მოდით თემა გავხსნათ უფრო მეტად. თქვენგან იმხელა ენერგიის გადინება და იმხელა ასე თქვათ რაღაც პირდაპირ მნიშვნელობით როგორც ეს ადამიანი არის თავდაყირა მდგომარეობაში, ასევე გაქვთ თქვენ ცხოვრებისეული საკითხები. იმედი გაქვთ, რომ გამოინათებს, იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი შეიძლება უკეთესობისკენ, უბრალოდ ეს არის როგორ თქვა, მოძველებული მიდგომები ადამიანისეული, რო გონია რომ რაღაცა შეიძლება. მე ახლა იმას არ ვამბობ, რომ სულ იმედი უნდა გადაგეწუროთ მესამე ვარიანტი და სასოწარკვეთილებაში უნდა ჩავარდეთ და რაღაცები. უბრალოდ რჩევა არის, რომ ეცადეთ, რომ თქვენო იყოთ თქვენი ბედის წერის, ასე თქვათ, მწერალი. დაელოდებით მისგან რაღაც კონკრეტული ქმედების განხორციელებას. თქვენვე იმოქმედეთ. ხედავთ, რომ სიტუაცია არ გამოდის პირობითად, არ გიღეთ ეს ადამიანი ამათ, დაამთავრეთ ურთიერთობა. ხედავთ, რომ რაღაცა გამოდის, უბრალოდ დრო სჭირდება, მაშინ მიაწექით პირობითად უფრო მეტად და უფრო მეტად მოსთხოვეთ პასუხი, რომ იმ კონკრეტულ რაღაც საკითხებთან მიმართებაში უფრო მეტად იყოს, ასე თქვათ, მობილიზირებული და სწორი სურათი დაგანახოთ კი ან არა. იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში სულ წრეზე ივლით მესამე ვარიანტი და სამყაროსგან რჩევა და რეკომენდაციაც ვნახოთ. მაინც როგორი ის იქნება, რეკომენდაცია და რჩევა იქნება. სამყაროსგან რეკომენდაცია და რჩევაში მოგდის ესეთი რაღაცა, რომ სიზმრების სახით შეიძლება გქონდეთ მინიშნებები თქვენ სიტუაციასთან და ცხოვრებასთან დაკავშირებით. სიზმრების სახით იღებთ ინფორმაციას, ის რაც გჭირდებათ რომ იცოდეთ. უსმინეთ თქვენ შინაგან ინტუიციას, შინაგან ხმას, რომელიც გეხმარებათ. თქვენ უნარი გაქვთ ძლიერი ინტუიციის მქონე ადამიანები ხართ მესამე ვარიანტის წარმომადგენლები და განსაკუთრებით რთულ პერიოდებში გიმძაფრდებათ ეს ინტუიციური მდგომარეობა. საკუთარ თავს უსმინეთ და გაქვთ ასე თქვათ ფარხმალი დააყრილი, ხვდებით? იმოქმედეთ და იბრძოლეთ. თუ ეს ადამიანი გჭირდებათ, გადადგით ნაბიჯი პირველი, ელოდებით მისგან რომ გადმოდგას ნაბიჯი და შეგეხმიანოთ. ერთხელ და სამუდამოდ გაერკვიეთ მესამე ვარიანტი თქვენ ცხოვრებისეულ საკითხებში კონკრეტულ ადამიანთან მიმართებაში. ესეთი ინფორმაცია მომაწოდა მესამე ვარიანტზე. დამიწერეთ კომენტარებში რამდენად რეზონირდა თქვენი სიტუაცია. ეს იყო არსებული სამი ვარიანტი მოწოდებული ინფორმაცია სამი ვარიანტისთვის. შეგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა, ყოველთვის ყველაზე 100% შეიძლება არ რეზონირდეს ყველაფერი და მაინც შეხედეთ სიტუაციებს და იმის მიხედვით თავად აირჩიეთ და გადაწყვეტეთ თქვენ სიტუაციაზე მორგებული არის ესა თუ ის ვარიანტი თუ არა. გესურვებთ წარმატებებს, ბედნიერებას, სიყვარულს, სიხარულს, კარგ მატერიალურ მდგომარეობას, ჯანმრთელობას და ყველა სურვილის ჩაფიქრებული, რაც გაქვს, ყველა სურვილის ასრულებას გისურვებთ. დაგემშვიდობებით ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე საინტერესო სიახლეებით და პრაქტიკებით დაგიბრუნდებით ნახვამდის.